გამარჯობა. მე ვარ მარიამ ქაჯაია. რამდენიმე დღის წინ გავხდი საქართველოს ქალთა უფლებადამცველებისთვის დაწესებული ყველაზე მნიშვნელოვანი პრემიის ლაურეატი. კატოთან ერთად არის უზრმაზარი პასუხისმგებლობა, რომ რაღაც მათი მოლოდინები გამომართლდა, ასევე არის იმედი. იმედი იმისა, რომ რეგიონებში არსებულ პრობლემას შეიძლება უფრო მეტი ყურადღება მიექცეს, რასაც ძალიან საჭიროებს. ძალიან მეუხერხულება ის, რომ მე მქვია გამარჯვებული და არა ნებისმიერ ნომინანტს, რომელიც წარდგენილი იყო. ყველაფერი, რასაც მე ვაკეთებ, დაკავშირებული არის ქალებისა და ქვიარ ადამიანების ბრძოლასთან, თანასწორობისთვის. ქვიარ მომენტები ვფიქრობ, რომ არის თითეული ადამიანის ცხოვრებაში. უბრალოდ ჩვენ შეიძლება ამას ასე არ ვარქმევდეთ. ვიღაც გეი, როცა ეხმარება სხვა გეის ან ლესბოსი ეხმარება ტრანსგენდერ ადამიანს, იგივე როცა მეზობელი მეორე მეზობელს, მაგალითად დაეხმარება სოფელ მანიაკეთში, მოიწიოს მოსავალი, როდესაც სუდამინც ელოდებიან. წლების წინ, როცა აღმოვაჩინე, რომ ის, რაც მე თურმე მაწუხებს, არ არის მხოლოდ ჩემი პრობლემა და სხვებსაც აწუხებთ, დაიწყო ბრძოლა გაერთიანებისთვის, რაღაცა თანამოაზრეების პოვნისთვის. ჩვენ ვერ ვეხმარებით ადამიანებს ისე, რომ შეგვეძლოს ამოვისუნთქოთ. ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს სიღარიბის ქვეშ, ცხოვრობს ისე, რომ პირადი სივრცე არ გააჩნია. პანდემიამდე და პანდემიის შემდეგ ეს ფონი არის განსაკუთრებით დამძიმებული. ცხოვრობს ისე, რომ ყოველდღე უწევს ინერვიულოს იმაზე, რომ რა შეიძლება ჭამოს იმისთვის, რომ ხვალ გაღვიძება შეძლოს, როგორ იმკურნალოს. ამას სჭირდება ის, რომ სახელმწიფო ვაიძულოთ, იზრუნოს მოქალაქეებზე. და რაც მთავარი, ის მარტო ლუგბუტო ადამიანებიც ვერ იზამენ ამას. ამას სჭირდება ფართო კონსოლიდაცია. ჩვენ რაღაცა ერთმანეთის მტრად ვსახავენ და ამით ხელს უშლიან იმას, რომ გავერთიანეთ მთელი რიგი, მაგალითად ღრმა ეკონომიკური პრობლემების წინააღმდეგ. ერთად დავდგეთ ამ მოთხოვნებში. სამსახურები როცა არ არსებობს, ამას განიცდის გეი ადამიანიც, ასე ლუგუბუტო პრიზის მინდა რომ შემოვხედოთ, და განიცდის არაგეი ადამიანიც, ხო? არ შეგვიძლია ადამიანებს, რომლებიც ძალადობის მსხვერპლი არიან ან უსამსახურობის გამო დასჭირდებოდათ თავი შეეფარებინათ ჭერისთვის, ასეთი ჭერის შეთავაზება რაღაცა სისტემური სახით ჭირს. ჩვენი და ჩვენი თემის წევრების ურთიერთობა არ შემოიფარგლება რაღაცა სერვისის გაცემით და მათი მხრიდან ამ სერვისის მიღებით. ეს არის, ასე ვთქვათ, ამხანაგობა და ერთად ბრძოლა იმისთვის, რომ შევძლოთ ერთმანეთის გაძლიერება, რომ შემდეგ ისევ ერთმანეთისთვის და ქვეყნისთვის სასარგებლოები გავხდეთ. ბევრ თემის წევრს, მაგალითად, არ შეუძლია ჩვენთან ოფისამდე მოვიდეს და საკუთარ ცხოვრებაზე გველაპარაკოს იმის გამო, რომ ეშინია ვიღაც გაიგებს ამის შესახებ და მის მიმართ მიუღებლობა და მისი გარიყულობა კიდევ უფრო გაიზრდება. ამიტომ იმაჩნია განსაკუთრებით მნიშვნელოვნად, რომ რაღაცა ორგანიზაციები, რომლებიც ცენტრებში მუშაობდნენ, გავიდნენ, ასე ვთქვათ, პერიფერიულ, გეოგრაფიულ პერიფერიებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქ ცხოვრებ ადამიანებს განსაკუთრებით არ აქვთ წვდომა იმ ბაზისურ სერვისებზე, რისი მიწოდებაც ჩვენ შეიძლება შეგვეძლოს მათი ყოფის ოდნავ შესამსუბუქებლად. თუ გვიყურებენ, მათ მინდა ვუთხრა, რომ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ეს, იმიტომ რომ როდესაც
ძალადობის ქვეშ დიდხანს ურჩებით, სხვადასხვა მიზეზის გამო იქნება ეს ის, რომ ოჯახის სირცხვილი არ ვაჭამოთ, ოჯახსაც ოჯახს მოუფრთხილდეთ, ნათესავებს გაუფრთხილდეთ, საკუთარი თავის დაზიანებას უწყობთ ხელს. ძალადობით არ გვარდება ურთიერთობები პირიქით, როდესაც დავაღწევთ თავს, შეიძლება ასე მეტი საშუალებები გავაჩინოთ იმისთვის, რომ რაღაც ჩვენს ოჯახის წევრებს ველაპარაკოთ. ამიტომ აუცილებლად უნდა ვითხოვოთ დახმარება.